მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება დღეს ოქროსფერი ტარო, აი ეს ოქროს ნუ რაღაც ესეთი ეფექტებით. Უბრალოდ მზისხივების ტარო. Აი ნახეთ, როგორი ძალიან ისეთი მხიარული, ძალიან პოზიტიური ტაროა. Ratom Shevarchi, adres eseti taro, imitor mindarom, visaubrot pozitivze, teli dreț inaris, ho, ganvec od pozitivit, gavirimot, da, vipikrotrom aiz elaperi, rat dreș cventan, cvent schorebași aris problema, ho, rat armadgens problemas, romis elaperi, ai garda ikneba pozitivat, natel energiebat, gagva harebs, bednirat viksnobt tavs, partniori dagibrundebat, შეყვარებული დაგიბრუნდებათ, ოჯახი აღდგება, ჯანმრთელობა დაგიბრუნდებათ, დაგარგული თანხები დაგიბრუნდებათ. Მოკლედ, განვიწყოთ აი ასეთი პოზიტივით, ასეთი რწმენით და ყველაფერი კარგად იქნება. Ხოლო რაც შეეხება დღევანდელ გაშლას, დავსვათ შეკითხვები ტაროსთან, მოდით თქვენს დღევანდელ დღეზე. Აი ასე. Და დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენს მომავალს? Modit nahot tradițiulat, șevegithot pirveli, tavari șechithwa, esaris. Esaris, eseigi, tkven, rogor khedav tehla. Tkven, rogor khedav tehla, nahot. Rvianis kvertchebi. Tvenieri, rvianis kvertchebi, esaris nahet rogor situația, tkven șechithlia, tajer, ahikvat, tvalitho. Taro sarkane bi khorebusi viti kitkheba. Nakhet, rvianis kvertkhebi, kvertkhebi sartot es ari sisrape, sichkare, rom ragatsa chkarobs tkenken, ragatsa moichkaris, ragatsa bednieriba, ragatsa kargi, miukhedavat bevri problemebisa, bevri dardisa, bevri tsinaagmdegobisa, bevri moshorne adamianebisa, tkven maints თქვენთვის მაინც მოიცალა სამყარო მგესმით და გიგზავნით რაღაცა კარგ პერსპექტივას და ეს პერსპექტივა ხელიდან არ უნდა გაუშვათ ხალხო ხელიდან არ უნდა გაუშვათ ზურგი არ უნდა შეაქციოთ იმიტომ რომ ეს არის თქვენი გესმით თქვენი გასაკეთებელია მოდით ვნახოთ თქვენ როგორ გხედავთ აი ამ პერსპექტივაში მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის ნახეთ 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 როგორ ინფორმაცია შეხედეთ ამოვიდა ტუზის მონეტები პერსპექტივა გამართლება სიყვარულში, გამართლება ფინანსურად, გამართლება წარმატებაში, გამართლება ჯანმრთელობაში, მოკლედ დღეს და ხვალ და საერთოდ დღევანდელი დღის გადასახედიდან მომავალში თქვენთვის ხედავს აი ესეთ მომავალს. Მოიჩქარეს თქვენკენ ასეთი მომავალი, ასეთი პერსპექტივა, ასეთი პოზიტივი, ასეთი კარგი ამბები. Მოკლედ სამყარო გიმზადებთ კარგ ამბებს. Ეხლა პირველი შეკითხვა, ვისაც აინტერესებს მაგალითად პირად ურთიერთობასთან, ვისაც არ აქვს დალაგებული კი არა და საერთოდ აწეწილი აქვს ადამიანებს, ხო? Პირადი ურთიერთობა, პირადი საკითხები, აქვთ ბევრი კითხვის ნიშნები კონკრეტულ პიროვნებას ან პარტნიორთან, თუ როგორ იქნება, რანაირად იქნება, გამოიხედავს თუ არა თქვენკენ, მოიგებთ თუ არა მის გულს, გაუთმება თუ არა გული თქვენს მიმართ, ბოლოსაბოლოს როდის დაინახავს თქვენს სიყვარულს, როდის დააფასებს თქვენს სიყვარულს, თქვენს ამაკს და ასე შემდეგ. Ადამიანებს სურთ სიყვარული ჩემოკარგებო და ნუ ისარგებლებთ ერთმანეთის, ასე ვთქვათ, რომ იმას რომ ვუყვარვარ, აი და ზევიდან დაუწყებთ ყურებას და ეს მოგწონთ თქვენ, რომ ვიღაცას უყვარხართ, ასე ნუ მოიქცევით, ხო? დააფასეთ ეს სიყვარული, პატივი ეცით ამ სიყვარულს. Აბა ვნახოთ. Ვნახოთ, როგორ ხედავთ დაუშვათ პირად ურთიერთობას დღეს და დღევანდელი დღის გადასახედიდან ახლო მომავალში. Როგორ ხედავთ? Ქალბატონებისთვის. Მერე მამაკაცებისთვის შევეკითხოთ. Ქალბატონებო, როგორ ხედავთ, ნახეთ? Აქ ნახეთ, აი ესეთი სიტუაცია ჩანს. ესეთი თანმიმდევრობით ამოვიდა. Ესეთი თანმიმდევრობით ამოვიდა. Ნუ რა ვქნა ახლა, გულს ვერ გაგიხარებთ, რაც არის, ეს არის. Ჩანს აქ თქვენი სურვილი. Რომ იყოს შეხვედრა, იყოს ურთიერთობის აღდგენა თუ იყოს ურთიერთობის დალაგება. Აი აქ თქვენი განწყობა ჩანს, რომ დიდი ხანი ელოდებით აი ამას, ამ ურთიერთობის აწყობას, დალაგებას, მის დაბრუნებას, ოჯახის აღდგენა იქნება თუ შეყვარებულის დაბრუნება. Მოკლედ ელოდებით, ელოდებით და ელოდებით. უსასრულოდ ელოდებით ამას.
შემდეგ ნახეთ რა ჩანს, თითქოს უკვე რაღაცა ისეთი მომენტი დგას თქვენ ცხოვრებაში, როგორც წარსულზე, წარსულში მოიაზრება თითქოს უკვე ეს ურთიერთობა, უკვე ხელი გაქვთ ჩაქნეული და ასე შემდეგ. ხელს ნუ ჩაიქნევთ, გამოსავალი ყოველთვის არის, ყოველთვის ღირს ბრძოლა. Ხო გესმით, ყოველთვის ღირს ბრძოლა. Მოდით აბა შევეკითხოთ ერთი, რამდენად მართლა წარსულში გადავიდა უკვე ეს ურთიერთობა? Არაფერი აღარ ეშველება? Ნახოთ აბა. Შევეკითხოთ, მართლა არაფერი აღარ ეშველება ამ ურთიერთობას? Თქვენი პარტნიორი კი კარგად გრძნობს თავზე, რა ვიცი. Აქ არის ცხრიანის თასები, არხეინად გრძნობს თავს. Ეტყობა მას მოსწონს თქვენ რომ ფიქრობთ მასზე. Ეს არის ტიპიური ენერგო ვამპირი. Კარკასიაცია. Მიუშვით ნებაზე დაისვენოს ცოტა ხანს ამ ურთიერთობიდან და თქვენ კი არ დაურეკოთ, ნაბიჯები არ გადადგათ და ეგ გაუკვირდეს, სად დაიკარგა ის გოგო. გესმით? რაღაცა ეს გაიბლოს ეს აზრები. Სად დაიკარგა, რო ვუყარდი? Რო ვუყარდი, ეხლა სად არის? Და შემდეგ რას გამოიწვევს ეს ნაბიჯები? გამოიწვევს იმას, რომ შემდეგ ის დაგირეკავთ. რატომ? იმიტომ რომ მოენატრება თქვენგან ყურადღება, მოენატრება თქვენი სიყვარული, იმიტომ რომ დღეს რომ ვიღაცას ვინმე ძალიან უყვარდეს, ძალიან იშვიათია ჩემოკარგებო. Ამ ეს პიროვნება თქვენ ძალიან გიყვართ, იხარჯებით, ენერგიებს უგზავნით, აი ამ ენერგიებს რომ შეუწყვიტავთ, მყისიერად იგრძნობს ამას მენტალურ დონეზე და გამოვა ხაზზე. Მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? Ეს არის ერთგვარი ქალური დიპლომატია, ეს არის ჭკუა გონება და მოკლედ ხრიკი, როგორ დაიბრუნოთ პარტნიორი. Აი ესე. Ეხლა მამაკაცებისთვის, პრინციპში მამაკაცებზედაც ჭრის, აი ეს მამაკაცებისთვისაც ჭრის ეს ხრიკი, როცა დაუშვათ მამაკაცი ცალმხრივად არის შეყვარებული თავის პარტნიორ ქალბატონზე და ნუ ვერა და ვერ გაუთბო გული ამ ქალს, ამ გოგოს, ვერა და ვერ გაუთბო გული. Მოდით თქვენც მამაკაცებო ესეთნაირად მოიქეცით, მოაკელით ყურადღება, მოაკელით ზრუნვა ამ პიროვნებას და დაინახავთ, რომ მყისიერად დაგითბებათ ეს ადამიანი და გააქტიურდება თქვენს მიმართ. მამაკაცებო, მოდით თქვენთვის პირადი ურთიერთობა, როგორ ჩანს დღეს და დღევანდელი დღის გადასახედიდან ახლო მომავალი. Ხო, თქვენ ცოტა გაღიზიანებული ჩანხართ აქ. Გაღიზიანებული ჩანხართ. Ზუსტად ანალოგიური სიტუაცია, როგორც ქალბატონებში ამოვიდა. Თითქოს რაღაცა მომენტებში ფიქრობთ, რომ დასრულდა ეს ურთიერთობა და მორჩა, არაფერი არ ეშველება. Მაგრამ გამოსავალი ყოველთვის არის. Ნუ თქვენი ფიქრები ჩანს, თქვენი წევდა ჩანს, როგორ უნდა უშველო ამ ურთიერთობას, როგორ უნდა დავიბრუნო ეს გოგო, როგორ უნდა დავიბრუნო ეს ქალი, როგორ უნდა შევაყვარო თავი და ასე შემდეგ. Არ არის გამორიცხული, რომ ხელი მიყოთ მას, არ არის გამორიცხული, რომ ხელი მიყოთ მოსაწევს, რომ დაგიწყნაროთ ნერვები, გესმით? Მაგრამ ეს არ არის გამოსავალი. Ეს არ არის გამოსავალი მოსაწევი და ალკოჰოლი. ეს რა გამოსავალი? Უნდა იაქტიუროთ. Აბა ვნახოთ, მენტალურად მაინც იაქტიურეთ. Აბა ვნახოთ. Თქვენი აქტიურობა რას გამოიღებს? Თქვენი აქტიურობა გამოიღებს იმას, რომ მონეტების, როგორც მონეტების მეფე, ისე ჩახართ. Ნახეთ ახლა ეს აქტიურობა რაში მდგომარეობს. თქვენი შემოქმედებით, თქვენი თავის წარმოჩენით, რომ ამ პიროვნებას დაანახოთ, თქვენ ვინ ხართ, რა ხართ, რა შეგიძლიათ. გესმით? თქვენი შესაძლებლობები აჩვენეთ თქვენს სატრფოს, ასე ვთქვათ. Თქვენი შესაძლებლობები და ასეთნაირად მოაწონეთ და მოხიბლეთ ეს ადამიანი. Ხოლო რაც შეეხება აქტივობა, აი როგორი აქტივობა, იცით რომ აი რომ მიხვიდეთ და სულ უთხრათ რომ მიყარხარ, მიყარხარ, მიყარხარ. Არა, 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 არა. ეს არ გაჭრის. Აბა ვნახოთ, რა გაჭრის, აბა ვნახოთ მასთან. აქ არის მესამე პიროვნება ჩართული სხვადასხვა ამ ურთიერთობაში. Მესამე პიროვნება, სამკუთხედი გამოიკვეთა. Თქვენი პარტნიორის მხარეს ჩანს ვიღას მეწყვილე, ასე ვთქვათ, რომელიც უშლის ხელს ამ ურთიერთობას. ეს უნდა გაითვალისწინოთ ჩემო კარგო. აბა ვნახოთ, თქვენ რა ადგილი გიჭირავთ თქვენი პარტნიორის გულში? ჰაჰა, თქვენი პარტნიორი ფიქრობს ეს თუ ის, რომელი ავარჩიო, ეს თუ ის. სიყვარულის გრძნობა მას ამ ეტაპზე არ გააჩნია, თქვენს პარტნიორზე ვამბობ. Არჩევანის გაკეთება უნდა, სწორი არჩევანის გაკეთება, მაგრამ სწორ არჩევანს ვერ აკეთებს, არ შეუძლია, არ ძალუძს მას. ნახეთ, ის არის კმაყოფილი მატერიალური
materialul cum a copilul băcans mișcăn, da, nu amiti îți nerveps, guls, da, souls, magram pira de urtir tuba mișcăn, arcans, îmi doar amiti fișis, arari tresm zat. Da, bav nahot, mîm din arăt lis, meure nahe vaši, rugur fredaut ampirov nebast, cu un sat pos, mama gace bot, cu un smimart tant pars. Ai acțiuns tu zebis tăsebi, lis meure nahe vaši, chans misi emoțiebi, emoțiuri gargova. Misi emoție biciuns, rasta n-a cavșirebit, n-a hot, tot are cos misi datrunoloba, da, ai, lis meure nahe vaši, ki chans misi urat rebis mokcevat kvenken. Ai ese, met naclebat, vitre echlaris. Mama gatsep, ai ese. Moclet, diditru davut met piradul tirtubas, gada vide teha carieras, finanțeps business, tot quens ce anapec, da, se dava srulot. Dres, da, dres, drevandeli dres gada sahedinen, ahlo mama vali rogor chans tkventvis. Kalbat onepoda mama gatsepo, ori vestvis, tkventvis, rogori ikneba. Tkveni karierული წარმატება დღეს და დღევანდელი დღის გადასახედიდან ახლო მომავალში. Ქალბატონებო და ბატონებო. Ნახოთ. Თქვენი ფიქრები, რომელიც პირად ურთიერთობას დასტრიალებს თავს და თქვენს ურთიერთობასთან არის დაკავშირებული უშლის ხელს თქვენს ფინანსებს და კარიერულ წარმატებას, ეს გაითვალისწინეთ. Იმისათვის, რომ თქვენ რაღაცას მიაღწიოთ კარიერას, ფინანსურ კეთილდღეობას, ამიტომ ძალიან ჩაიციკლებით ამ პირად ურთიერთობაში, ხო? Და ამ პირადი ურთიერთობის მოწესრიგებაში ზომიერად, ზომიერება დაიჭირეთ. Იმიტომ რომ თქვენ გაქვთ პერსპექტივა, აი ნახეთ, თქვენ გაქვთ პერსპექტივა სამიანის კვერთხები ჩანს, გაქვთ ძალიან დიდი პერსპექტივა, დიდი შანსები, რომ თქვენ იყუროთ წინ კარიერისკენ, ფინანსებისკენ, ფინანსების მოზიდვისკენ, სამსახურის შეცვლა, ხელფასის მომატება და ასე შემდეგ. Გაქვთ თქვენ შანსი, გაქვთ თქვენ პერსპექტივა. Is energia, is rțmena, is imedi da samgarudan tanat goma. Rom tkveni mizani, tkveni dasahuli mizani, aisrulot ratseheba es finansurg etil tkhebas. Da modit vnahod tkveni chanapikri. Tkveni chanapikri drevandel dres, da dres tuar muhteba mașin ahlo, moma valshi tkven tvis kalbatonebo da batonebo. Orives tvis. Როგორ ხედავთ, სამი არკანი ვნახოთ. 1 2 3 ვნახოთ. თქვენ ფიქრს უნდებით, გენაცვალე, ძალიან ფიქრიანები ხართ, რაღაც ახლა მიყურებთ, ძალიან ფიქრიანი ადამიანები და მიგზავნით თქვენ ამ ინფორმაციას. კი ბატონო, იფიქრეთ, მაგრამ ზომიერად, იმიტომ რომ ზედმეთ ფიქრს არაფერი არ მოყვება, ხო? აბა ნახოთ. მომავალი პერსპექტივები. Შიშით დგახართ რაღაცა სიტუაციის მიმართ. Აი შიში არ გინდა, ხალხო. Შიში და აქტივობა, ნახეთ. Შიშით დგახართ რაღაც სიტუაციის მიმართ. Შეიძლება ეს იყოს ურთიერთობაში დაბრუნება, შეიძლება ეს იყოს რაღაც ურთიერთობის აღდგენა, შეიძლება ეს იყოს რაღაც კარიერული რაღაც საქმიანობაში შესვლა, მოკლედ რაღაცა საკითხის წინაშე დგახართ და როგორ ხართ, იცით, აი შევდგა თუ არა ნაბიჯი, ეკითხებით საკუთარ თავს, ვაიმე შევდგა თუ არა ნაბიჯი, მე რამე არ მოხდეს, მე ამას ეს არ მოყვეს, მე ეს არ მოხდეს და მოკლედ რა. Da, მაგრამ ნახეთ, ამას ყველაფერს აბათილებს აი ეს. Რვიანის მონეტები, თქვენი აქტივობით ყველაფერს შეძლებთ. Თქვენი აქტივობით მთებს გადადგავთ. Ხო გესმით? Თქვენი აქტივობით ყველაფერს მოაწესრიგებთ, ასე რომ უკან დახევას არ ჯობს რომ წინ გადადგათ ნაბიჯი, ნამდვილად ჯობს. Გადადგით ნაბიჯი პოზიტივით, იმედით, რწმენით, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ ისე იქნება ყველაფერი, როგორც თქვენს გულს გაიხარდება. Აი ამ განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნებისმიერ საქმეში. Გავიხსენოთ, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, სცენარისტები. Ჩვენ ვართ დღევანდელი დღის სცენარისტი, რეჟისორი, ხვალინდელი დღის. Ჩვენი ცხოვრების გესმით, ჩვენს ხელშია ჩვენი ცხოვრება. Არ არის მართალი, რომ
Ai roagă pentru un beti dați erilia de ragața. Ei bătă nu știu bă beti dați erilia, ma gram. Cine șe guizli ragața e bicietula. Ragața e bicera. Ela prișietula șe guizli a cine. Cine ni variante bici, cine ni scene bici, cine ni scenare bici, cine ni picre bici, cine ni pozitive bici. Așa rău ce mă cărge bă. Nu ce am ocolit mă clavebs ui medot. Gadat git zalianiseti. Itse na bici bici. Ai am situe bici rom me. Vela perica mamiva, rom vela peric argatari chemken, rom ramagus da sa sevdia nepeli, ramagus apicreali, araperi, chemken, vela peric argatari, mevar sasurveli adamien, mevar sasurveli partniori, chemice guare bulisus, mevar sasurveli tanam shromeri, chemi tanam shromlebisus, chemi direcțiistus, moglet. Radzgin datrom, igosho, ai afirmație bisekmenit, ai formulireba, forma azricea mua alibet, da, ise utharit sakutart avs, romt kvenhart, ai esetit armatebul, romt kvenhart, ai esetit zlierit, kvenhart esetit argi. Da, es mușaops, ce mu argebom, asi procentit mușaops, asi procentit, asi roi, igavit sakutart avs, darts mnevuli, da, elaperic argat, iknepat, kvenshovrebașim. Ai ase, didi madobarom iqavit chemtan ertat, am dilit, didi madobarom mismine, tavidan bolomde, sheaphaset video, gamokhadet tkveni madlireba, moçoneba da like-et, titeuli tkveni like-i ari umnishnolovanesi, chemtvis, tkventvis, arosvis da arosarkhis tsarmateba ganvitarebistvis. Rats sheikhoba mat visats mogesurobat personalurat aros gashla, shegizliat damirekot, damimesijot, davtkvat dro saati da tkventvis gavshalot aro tkvensave shekitkhvebze. Tkveni ve chartulobit am informatsiit, tkveni knebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Gecodinebat rodis, ranairat, ratom gaaketot es, shedgat tu ara nabiji, ar shedgat tu ara nabiji da ratom ar shedgat nabiji, ra sheileba moqves am tkvens nabijs da ase shemdeg, kvetsnobieris donezze mushaobs taro, ai asetnairat gvekhmareba. Kargi ramia. Minda gisurot jamrteloba, bedinireba, kargat qopna da ghtishetsebna konodet. Momoval shekhvedramde.